მოგესალმებით, მივესალმები რადიო კახეთის ხმისა და Facebook გვერდის მსმენელებს. მე ჟურნალისტი ნატალია ცისკარაშვილი ვარ. გადაცემა ღია ეთერი კვირაში ორჯერ სამშაბათობით და პარასკევობით გადის ეთერში და ჩვენ ვსაუბრობთ კახეთის რეგიონში მიმდინარე მოვლენებსა და მნიშვნელოვან საკითხებზე. დღევანდელ პოდკასტში ვისაუბრებ თუ როგორ დაიწყო საქმიანობა ნუცა მარკოზაშვილმა. თელავში მცხოვრები ნუცას ტკბილეულს ყველა იცნობს. თითქმის 2 წელია ამზადებს მოჩს, დუბაის შოკოლადს, დესერტს და სხვა. ნუცა თავად მოგიყვებათ თუ როგორ დაიწყო მისი ტკბილი ისტორია, რა სიახლეების შეთავაზებას აპირებს საზოგადოებისთვის და როგორც მივხვდით უკვე დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ნუცა. ნუცა მოგესალმებით, გესმით ჩემი ხმა, გამარჯობა. გამარჯობა, დიახ, მესმის თქვენი ხმა. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვერდთვებით გადაცემაში. მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივა. ნუცა, რომ დავიწყოთ, როგორ დაიწყეთ თქვენი საყვარელი საქმიანობა, ეს იყო ვთქვათ ჰობი, აი როგორ გადაწყვიტეთ რომ ასე ვთქვათ, აი ნელი ნაბიჯებით მცირე ბიზნესამდე მისულიყავით და გექციათ მივესალმები მსმენელს. ჩემი საქმიანობა დაიწყო დაახლოებით 2024 წელს. ზოგადად მიყვარდა ყოველთვის მანამდეც ეს რაღაც ექსპერიმენტები, სიახლეების დატესტვა და რაღაც საფუძველი უფრო ჩაუყარა 2024 წელს ახალ წელს ჩემმა მეგობარმა და თავის მეუღლემ. იცოდნენ რომ ეს საქმიანობა მეყვარდა რაღაც ცხოვრება სამზარეულოში ფოსფოსი და მიყიდეს, მაჩუქეს მიქსერი. ციტელი მიქსერი, რაც ჩემს ვიდეოებში დღემდე ჩანს ხოლმე მზადების ვიდეოებში. და გაჩნდა მაქედან ეს ჩემი წამოწყების იდეა, რომ მანამდე დავტესტე, სიახლე იყო, რომ ეს მოჩები დავიწყე პირველად და სიახლე იყო ზოგადად ტრენდული იყო. მეც ჩემი ოჯახის წევრებისთვის, ჩემი მეგობრებისთვის რაღაც პატარ-პატარა სიახლეებს ყოველთვის ვამზადებდი, ვასინჯებდი, მეც მიყვარდა რომ მაქებდნენ და მომწონდა. და ჩემი ოჯახის წევრებიდან და მეგობრებიდან წამოვიდა ის იდეა, რომ მე უნდა მეცადა და შემეთავაზებინა თელავისთვის, ჩემი თელაველი ხალხისთვის, ჩემი ტკბილეული. ძალიან კარგია რომ ესეთი ან პოზიტივით რომ იწყებთ ასე ვთქვათ საქმიანობას, ეს ძალიან კარგია. აი ბევრმა ადამიანმა დაიწყო აი კორონას პერიოდში ვთქვათ და მე უკვე სერიოზულ ბიზნესად აქცია. ესე არ მიფიქრია ბიზნესზე და იმაზე, უბრალოდ აი სახალისოდ გასართობად ესე დავიწყე და არ ვიცი. ბოლოს მოხვედით აქამდე სადამდეც მოხვედით, ამაზეც ვისაუბრებთ. აი რა ტკბილეული მოამზადეთ ნუცა, ეს წითელი მიქსერი რაღაც ისე გასდევს ხო თქვენს ვიდეოებს, რა თქმა უნდა, ასეც უნდა იყოს და რომელი ტკბილეული მოამზადეთ თქვენ პირველად, აი თუ გახსოვთ და როგორ დაიწყეთ საერთოდ რეალიზაციაზე ფიქრი, იმიტომ რომ გაყიდვები ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა არის იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ სფეროებშია, ხო? აი რჩევები მიიღეთ, თქვათ, ვინმეს შეეკითხეთ, აი თქვენ თვითონვე გქონდათ გათვლები უკვე მოფიქრებული თუ აი როგორ იყო ეს თქვენი ისტორია? პირველი ვცადე მოჩი. ვინაიდან საქართველოში დეფიციტია ზოგადად განსხვავებული ინგრედიენტების მოძიების, ყოველთვის საზღვარგარეთიდან უყვეთავ ყველაფერს ძირითადად და პირველი იყო მოჩის ასე ვთქვათ ინგრედიენტები, რაც შეუკვეთე და ჩამომდიოდა და სანამ ეს ჩამოსვლის პროცესი მიმდინარეობდა, ესე იგი მანამდე 100-ჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერი, ესეთი ადამიანი ვარ ზოგადად და ყველა რეცეპტი, ზოგადად ეს მოჩის რეცეპტი, ყველა ვიცით რომ საჯაროდ დევს და ყველგან ხელმისაწვდომია. ყველა რეცეპტია ესე მის მქონდა რა ქვია, გადახარშული, რომ აი იმის მერე ეს გავაკეთო, იმის მერე ეს, იმიტომ რომ რაღაც რო ფუჭდება ინგრედიენტი და რაღაც არ მიყვარს ყოველთვის, ვცდილობ რომ აი ძალიან გაზომილად და ისე გავაკეთო, რომ არაფერი გამიფუჭდეს პირველივე ჯერზე, არ მიყვარს რატომღაც ფეილი. ეს ყველაფერი მქონდა გათვლილი, რომ ჩამომივიდა ეს ინგრედიენტები პირველივე წრეზე გავაკეთე ის, რასაც დღემდე ვთავაზობ ჩემს მომხმარებელს იმ გემოს, რაც პირველ ჯერზევე მივიღე და დავსვი. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი არის, ეხლა უკვე გამოცდილება გაქვთ, ხომ თითქმის 2 წელია უკვე და აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ თქვათ ძალიან ბევრი ხშირად გაგვიგია, რომ აი ხელი გაიფუჭა, რაღაცა ესე გემრიელს აღარ აკეთებს და აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი არის თქვენი მომხმარებისთვის. ხარისხი, პროდუქტის ხარისხი არის ჩემთვის უმთავრესი
თელავში თუ გავედი და რაღაც შეკვეთა მაქვს ვთქვათ და მე ინგრედიენტები ის ვერ ვიყიდე, რაც საჭიროა იმ გემოს მისაღებად, რასაც მე მომხმარებელს ვთავაზობ, მაშინ მე ამ შემთხვევაში არასოდეს შეკვეთას არ მივიღებ. დიახ, ეს ძალიან ეს არის ჩემი ერთ-ერთი მთავარი ჩემო მეგობრებმაც და ჩემო ოჯახის წევრებმა და ახლა უკვე ჩემი ტკბილეულის მომხმარებლებმაც იცის, რომ მე ეს არასოდეს არ დამიკარგავს და არც დავკარგავ. ფულის გულისთვის ვერ გავიფუჭებ. დიახ. რა გამოარჩევს ნუცამ თქვენს ტკბილეულს იგივე სხვა ნაწარმიდან? აი მაგალითად მე როგორც მომხმარებელი, რა თქმა უნდა მეც ვარ ერთ-ერთი თქვენი მომხმარებელი, აი რა გამოარჩევს ნუცას ტკბილ კუთხეს სხვა ნაწარმისგან? ესე კონკრეტულად რა გამოარჩევს ვერ თქვა თქვენი რეცეპტი თუ გაქვთ ისეთი, რასაც არ გაუზიარებთ თქვა არავის და რაღაც გამორჩეული ნიშა რა გაქვთ. გამიზიარებია სიმართლე გითხრათ, აი მომხმარებელი რომ თხოვს, არ შემიძლია რომ უარი უთხრა. არც რეცეპტზე შეიძლება თუ მაქვს ისე ინგრედიენტებიც გავუზიარო. ნუცა როგორ ახდენთ ტკბილეულის რეალიზებას, აი დამხმარე თუ ყავთ და თუ თქვენ აკეთებთ ყველაფერს? ტკბილეულის რეალიზებას ძირითადად ონლაინ შეკვეთებს ვიღებ. Facebook-ზე, ასევე Messenger, ანუ Zara-ზე, Viber-ზე, ვირეკავენ პირად ნომერზეც მოკლედ მომხმარებლები. ძირითადად თუმცალია ასევე საკურიეროს ვთავაზობ, რომელზეც თავად ვემსახურები და მე მიმაქვს კლიენტ მომხმარებლამდე ჩემი შეკვეთა. დამხმარე არ მყავს ძალიან. კურიერიც რო თქვენ ხართ, ეს ძალიან საინტერესოა. ვცდილობ რომ მქონდეს აი საშუალო კონტაქტი ჩემს მომხმარებელთან, იმიტომ რომ მიყვარს ჩემი მომხმარებელი. ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე მათი აზრი. რატომღაც ალბათ ყველას აინტერესებს, რა თქმა უნდა, რომ თავის მომხმარებლის აზრი. ძირითადად მიზიარებენ თავიანთ, ასე ვთქვათ, უკავშირს Messenger-ზე წერენ message-ს, რომ აი მოწონთ, მადლობები. ყოველთვის ვცდილობ, რომ რაღაც პატარა თუ მაქვს იმის საშუალება, პატარა საჩუქარიც გავუკეთო ხოლმე ჩემს მომხმარებელს. და ძალიან კარგი. ახლა რა ეტაპზე ხართ? რაიმე სიახლეს ხომ არ გეგმავთ? აი ძირითადად რამდენი სახის ტკბილეული გაქვთ ეგ რო გითხრათ და რაიმე ისეთი დამატებას ხო არ გეგმავთ, თქვათ გეგმაში ხო არ გაქვთ იგივე აი ეს ტრენდული რაც არის, ძირითადად იმას აწარმოებთ, ხო? მე ვიცი რომ ასეთი ტიპის ტკბილეულებს აკეთებთ. და რაიმე ისეთის დამატებას ხო არ გეგმავთ, ან სულაც ნუცას კუთხეს გახსნას თუ შედის თქვენ სამომავლო გეგმებში? ამ ეტაპზე 4 ძირითადი ტკბილეული მაქვს, დუბაის შოკოლადი, მოჩი, ფრანუი, ჟოლო არის რძიან და თეთრ შოკოლადში და დუბაის დესერტი არის, ეს ბოლო ჯერჯერობით ბოლო ტრენდია. რა თქმა უნდა, მომხმარებლის მოთხოვნის დამიხედვით მივყვები მეც ტრენდს და რაც ყველაზე მოთხოვნადია, იმას შევთავაზებ ჩემს მომხმარებელს. და ნუცას ტკბილი კუთხის გახსნაზე ვფიქრობ ჯერჯერობით. სიმართლე რომ ვთქვა, ესეთ ცოტა ჩემთვის მასშტაბურ გეგმებზე ხმამაღლა ვერასოდეს ვერ ვსაუბრობ, უბრალოდ არ ვსაუბრობ წინასწარ და თუ რაღაც იქნება, ანუ რამე გეგმის დასაწყისი მაინც მექნება აუცილებლად ჩემს აუდიტორიას გაუზიარებ პირველ რიგში და მომხმარებელი იქნება ამის საქმის კურსში. ნუცა, ერთი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ უკვე ბოლოსკენ და ასე ვთქვათ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა. რას ურჩევთ იმ ქალბატონებს, აი რომლებსაც ვერ გადაუწყვეტიათ ვთქვათ, რა ბიზნესი დაიწყონ, რა საქმიანობა წამოიწყონ, რა გააკეთონ, აი ძალიან ბევრი ადამიანისგან გამიგია, რომ აი ვერ ვიგებ რა შეიძლება გავაკეთო. აი რას აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა და რა რჩევებს მისცემდით მათ, რომ იგივე ვთქვათ თავისი საყვარელი საქმე დაიწყონ და შემდეგ უკვე უძლიათ რომ ბიზნესად აქციონ და უკვე შემოსავლები კონდეთ. ვურჩევ პირველ რიგში მოусმინო საკუთარ გულს, იმიტომ რომ ან ჩემზე და იმ ადამიანებზე კარგად არავინ არ იცის, რა გიყვარს და რა გამოგდის ყველაზე კარგად. დიახ. რაც გამოგდის და რასაც გულით აკეთებს ადამიანი,
დიასახლის იქნება თუ არა აქვს მნიშვნელობა, უნდა აკეთო ის და მე პირადად ჩემ თავს პირობა მივეცი, რომ არასოდეს გავჩერდებოდი. რაც არ უნდა ნულიდან მომიწიოს, კიდე ხელახლა დაწყება ყოველთვის აი ამ დასაწყისში ჩემ თავს მე პირობა მივეცი, რომ არ გავჩერდებოდი არასოდეს. და ჯერჯერობით ვასრულებ ამ ჩემს დანაპირებს. ძალიან კარგი, ჩვენ როგორც რიგითი მომხმარებლები ველოდებით, ესე იგი, ნუცას კუთხეს გახსნას უკვე სამომავლოდ და ძალიან საინტერესო იმედია ჩართვებიც გვექნება და ძალიან ესეთი ტკბილ ბიზნესსაც აწყობთ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა ნუცა